პაულო იაშვილის სახელობის საჩხერის დრამატული თეატრი პაულო ახალი სეზონისთვის ემზადება. რეპეტიციები ყოველ დღე რამდენიმე საათი გრძელდება. სულ 2 დღეში თეატრი ახალ მე-16 თეატრალურ სეზონს გახსნის. დასი მაყურებელს 2017 წლის იმერეთის თეატრალური ფესტივალის გრან-პრის მფლობელ სპექტაკლს შერეკილები კიდევ ერთხელ წარუდგენს. სპექტაკლი თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელმა გიორგი მეტონიძემ რევაზ გაბრიაძის პიესის მიხედვით დადგა. უგდავ ისტორიას მსახიობები ჟესტებით და მიმიკებით მოყვებიან. ავისახე მიზნად, რომ საჩხერეში შემექმნა პროფესიული თეატრი. დასი, რომელიც პროფესიონალურ დონეზე ითამაშებდა სპექტაკლს და ჩამოყალიბდებოდა დროთა განმავლობაში თეატრი, რომელიც კონკურენციას გაუწევდა ზოგადად პროფესიულ თეატრებს. პირველი სპექტაკლი დავდგით ჩემი აცგარდაცვლილი მეგობრის პატარა პიესა იყო, ესე დასასრულის მოლოდინში. შერეკილების მორიგი გაცოცხლება დასისთვის განსაკუთრებული პასუხისმგებლობა, რადგან 2017 წლის იმერეთის თეატრალურ ფესტივალზე მან საჩხერის თეატრს არნახული წარმატება მოუტანა. ეს არის დიპლომები, რომელიც გადაეცა მამაკაცის საუკეთესო როლის შესრულებისათვის გოჩალურ სმარაშვილს გორის თეატრალურ ფესტივალზე ერთხმად აღიარა საუკეთესო მსახიობად ჟიური გოჩალურ სმარაშვილს. თუმცა განსაკუთრებული ადგილი მან ამ უჭირავს თეატრალურ ფესტივალს. რა თქმა უნდა, ეს იყო, არ ვიცი, საჩხერის თეატრის ისტორიაში, ცხოვრების ისტორიაში ყველაზე მნიშვნელოვანი და გამორჩეული. იმიტომ რომ როდესაც ხიბულობ ის საუკეთესო თეატრი, საუკეთესო სპექტაკლისთვის ეს არის ყველაზე მაღალი რანგის შეფასება. მე მაოცებს გიორგის ნიჭიერება, იმიტომ რომ დღეს მაინც და მაინც ახალგაზრდები არ არიან იმდენად თეატრალურ და ლიტერატურულ ცხოვრებაში ჩართული, მაგრამ გიორგიმ იმდენი რამე გააკეთა, რომ ეს ახალგაზრდები ბავშვები თქვენ ახლა სცენაზედაც ხედავთ ალბათ ამ ბავშვებს, ეს ბავშვები ისეთნაირად დაინტერესა თეატრს და ისეთნაირად დაინტერესა იმ ნაწარმოებში, რაშიდაც ესენი მონაწილეობენ და სცენარის სახით, რომელიც გადმოიტანა გიორგიმ სცენაზე და იმდენად საინტერესო გახადა ამ ბავშვებისათვის, ეს ჩემთვის ყველაზე დიდი ბედნიერება. ძალიან დიდი ბედნიერება და დიდი წარმატება იყო ქუთაისში ჩვენი პირველი ადგილი და გრან-პრის აღება. ეს იყო უდიდესი ბედნიერება ჩემს ცხოვრებაში. მე ამისთვის გიორგის და ლიკას დიდ მადლობას ვეუბნები. იმიტომ ვეუბნები, რომ ალბათ მე ისე გავიდოდი კულტურის ცენტრიდან, რომ მე ამ ხელატაშს და ხელოვაციებს ვერ დავიმსახურებდი. პროფესიით მხატვარ დიზაინერმა გიორგი მეტონიძემ საჩხერეში სახალხო თეატრი თანამოაზრებთან ერთად 2001 წელს ჩამოაყალიბა. დაუღალავმა შრომამ და საქმისადმი დიდმა სიყვარულმა შედეგი მალევე გამოიღო და პირველი პრიზი სახალხო თეატრების ფესტივალზე იმავე წელს აიღო. შემდეგ იყო კიდევ არაერთი წარმატება, ფესტივალი და გასტროლი. მუსიკოსი ლიკა დარბაიძე მეუღლის თანამოაზრე და ყველაზე დიდი მხარდამჭერია. 2016 წელი გორში ჩატარებული თეატრალური ფესტივალი, სადაც საუკეთესო მუსიკალური გაფორმებისთვის მივიღე ეს პრიზი. ფერადი ბუშტები გამორჩეული იმითაც იყო და არის, რომ ეს არის ჩვენი პაულო იაშვილის ნაწარმოები, ერთადერთი პროზაული ნაწარმოები და აი ამ სპექტაკლით ვიყავით გასტროლით ათენში, საბერძნეთში და იქაც დიდი სიყვარულით და ესეთი ოვაციებით შეხვდნენ ქართველი ემიგრანტები და არა მარტო ქართველები. განსაკუთრებულია ჩემთვის ამ სპექტაკლებზე მუშაობა, იმიტომ რომ დიდი სიყვარულით ვაკეთებ ამ ყველაფერს. თუმცა მანამდე თვითდამკვიდრებისთვის თეატრს არაერთი დაბრკოლების გადალახვა მოუწია. მათ შორის ყველაზე რთული დაფინანსებისა და საკუთარი შენობის არ ქონაა. საჩხერის თეატრი დაარსებიდან დღემდე საჩხერის ობოლად სიმაკურიძის სახელობის კულტურის ცენტრში მოღვაწეობს. კოსტუმები და ყველა რეკვიზიტიც თავს კულისების ერთ პატარა მოკრძალებულ ოთახში იყრის. ჩვენი შემოქმედება გავიტანეთ მთელ საქართველოში. ამან მოგვცა იმის საშუალება, რომ გავედით ევროპაშიც. არის უამრავი შემოთავაზებები ამასთან ერთად ევროპული ფესტივალებიდან, მაგრამ უფინანსების ჯერჯერობით თავს ვიკავებთ იმ ფესტივალში დათანხმებაზე. საქმისადმი სიყვარული. ძალიან მწირი თანხებით გოგითხართ ფაქტიურად ჩვენი დაფინანსება არის იმერეთის ფესტივალისთვის გამოყოფილი რაღაც მწირი თანხა.
გიორგი მეტონიძემ 2016 წელს საჩხერეში გამოჩენილი ქართველი პოეტის, ესეისტისა და მთარგმნელის სახელობის პროფესიული დონის თეატრალური დასი ჩამოაყალიბა და სახალხო თეატრს უფრო დიდი წარმატებისკენ გზა გაიხსნა. პაულოს 15 ენთუზიასტი მსახიობს აერთიანებს. პერსონალის სიმცირის გამო თითოეულ მათგანს სხვა სამსახურთან ერთად რამდენიმე პროფესიის შეთავსებას უწევთ. აქ დეკორაციებს და მსახიობების კოსტუმებს რეჟისორი და მსახიობები თავად ქმნიან. სპექტაკლში აქტიურად მონაწილეობენ პატარა მსახიობები, სკოლის მოსწავლეები, რომლებიც სამსახიობო ოსადობას ამავე თეატრში ეუფლებიან. მინდა გამოვიდე მსახიობი და აქ შეძენილი გაკვეთილები გამომადგება გამოცდილი ვიქნები უფრო და ყველაფერში გამომადგება. ანუ სცენაზე აღარ გამიჭირდება თამაში და ბევრი ახალი ბავშვი შევიძინე მეგობარი, კარგი მასწავლებლები. რეპეტიციებია დატვირთული ძალიან. გვიწევს ხოლმე ხანდახან მთელი საღამო ყოფნა, რომ ეს გამოგვივიდეს როგორიც გვინდა სპექტაკლი და ყოველთვის ვახწევთ ხოლმე ამას. ვითარებისკენ მუდმივი სწრაფვა, კრეატიული მიდგომა. რეჟისორი ამბობს, რომ ეს ისაა, რაც პაულოს სხვა თეატრებისგან გამოარჩევს. თეატრი კიდევ ერთი თამამი ნაბიჯის გადადგმას გეგმავს. ახალი სეზონისთვის მზადებასთან ერთად დასი პრემიერისთვის ემზადება, რომ შექსპირი არავერბალური ხერხით გადმოსცეს. სულ ვცდილობთ ვეძებოთ რაღაც ახალი სამეთყველო ენა, რაღაც ახალი ფორმა, რაღაც კრეატიულები ვიყოთ, რაღაც განსხვავებული მოვიტანოთ. რამდენად გამოგვდის ეს ყველაფერი, ეს უკვე მაყურებლის შესაფასებელია, მაგრამ ჩვენი მცდელობა სულ არის აქეთკენ მიმართული. თუნდაც ის, რომ ჩვენ მიმოდრამა წარმოვადგინეთ, ჩვენ პიონერები არ ყოფილვართ ამ ჟანრში. კახა ბაკურაძის თეატრი, კახა ბაკურაძემ შემოიტანა ფაქტიურად საქართველოში ეს ჟანრი და ეს მიმოდრამა რა ჟანრშიდაც ბოლო 2 სპექტაკლი გქონდა დადგმული. იმდენად საინტერესო გამოდგა ჩვენთვის მუშაობა ამ ჟანრში, იმდენად რთულია თან, აი ყველაფერი უნდა მოყვე არავერბალურად ტექსტის გარეშე. ეს ყველაფერი ამბავი უნდა წაიკითხოს მაყურებელმა. აქტიურად ჯერ ინსცენირების პროცესი მიდის ახალი სპექტაკლის. ცოტა ესეთი თემა ავიღეთ სამუშაოდ, ძალიან რთული და ცოტა ხმამაღლა სათქმელიც. ვფიქრობ და ვიძახი ხოლმე, რომ აი ეს სპექტაკლი ან ძალიან ხმამაღალ სიტყვას იტყვის, ან სულ დაგვაქცევს მეფელის. მსახიობები დაუღალავ შრომას აგრძელებენ. მიღწეული შედეგები მომავლის რწმენას აძლევთ. იმედს, რომ უახლოეს მომავალში თეატრი ერთგულ მაყურებელს საკუთარ სივრცეში უმასპინძლებს.